საღამომშვიდობის მეგობრებო, დღეს არის პარასკევი და ისევ ეთერშია მარილი გემოვნებით და დღეს ჩემთან სტუმრად არის მოდელი, აწუკვე მსახიობი, ქალბატონი ალექსანდრა პაიჭაძე, როგორ ბრძანდებთ? კარგად, შენ როგორ ხარ ძვირფასო? მადლობა, ნელ-ნელა. ძალიან დიდი მადლობა, რომ აი ყველაზე დიდი კრახი რაშიც განვიცადე მთელი ცხოვრების მანძილზე და ვერ განვითარდი, იქ მომიწვია. იქნებ დღეს მაინც გამომივიდეს რამე. დღესთან თუ მე უნდა გიყურო და შენ. არა, თან უნდა მიყურო, თან მეც რაღაცებს აგიხსნი, ან ძირითადად მე ვაკეთებ ხოლმე, არავის არ ვაწვალებ. ესეც რაღაცა უბრალოდ შემეცნებითი გადაცემა არის, იქიდან გამომდინარე არის მასწავლე რა. მოდაია. ეს ჭირდება კერძისთვის? დაიწყეთ, არა. კერძიდანაც დალებთ. კარგი. ხო და? ნელ-ნელა დავრად. კი, შეგიძლია. ესე იგი, მეგობრებო, დღეს უნდა გაგვეკეთებინა კერძი, რომელსაც ქვია ქათამი ტუსკანურად. ტოსკანურად. ქათამი ტოსკანა, იტალიური კერძი არის, მაგრამ დავეჯახეთ ესეთ პრობლემას, რომელსაც გაფრთხილებთ ხოლმე, მეგობრებო და ეხლა მე თვითონ დამემართა. ამ კერძში ერთ-ერთი მთავარი ინგრედიენტები არის ნაღები და ფქვილი. მაგრამ აღმოჩნდა ალექსანდრას მოსვლის შემდეგ შეგვეთხოვინა, რომ ალერგია აქვს ორივე პროდუქტზე. იქიდან გამომდინარე, ქათამი ტოსკანურად აღარ გამოგვივა, მაგრამ სამაგიეროდ ნახავთ, როგორ შეიძლება რაღაცების გადათამაშება. ისე რომ კერძი მაინც გემრიელი საინტერესო გამოვიდეს, მოულოდნელად, სპონტანურად, აი ესე მშვიდოსნურად და ეფექტურად. შენ რა ხარ ნიშნით? გამოიცანე. ლომი? ყველას ლომი გონა, არა. ახლოს, ლომთან ახლოს. ქალწული ხარ? გაჩერდი მე. დღეს ჩვენ გავაკეთებთ ქათამს ტოსკანურად, ოღონდ არა ტოსკანურად. სპეციალურად ალექსანდრა პაიჭაძისთვის. ძალიან დიდი მადლობა ამისათვის. ესე იგი, მეგობრებო, ასე ვიღებთ, ეს ორი ინგრედიენტი აღარ გვექნება. ნაღები და ფქვილი გახხრა. და დარჩა სრულიად ჯანსაღი. ისიც ძალიან ჯანსაღია. და ჩემს საყვარელი ინგრედიენტი. ძალიან ჯანსაღი. მზეზე. დამარინადებული, ხო? მზეზე, გამომშრალი, პომიდორი, ზეთში, ეს ძალიან მიყვარს. დიახაც. და ქათვის მკერდი, რა თქმა უნდა, და სახამებელი და მარილი, ხო? და მარილი. და რაც გამორჩა, არის როზმარინი. როზმარინი თმაზეა ძალიან კაი. მე ხო ძალიან ხშირად შხაფში ვდგარ ხოლმე როზმარინის ბუჩქით ესა. იცი, ნაწილი წაიღე. კაფეი. ასევე ორეგანო, პაპრიკა, ასევე ბოსტნეულიდან გვაქვს ხახვი, ნიორი და ისპანახი. ისპანახი ვიცი რომ ძალიან კარგია კანისთვის, აი ძალიან სასარგებლოა. ბევრი ვიტამინით, უკვე ფერმები გვაქვს ისპანახის, უკვე კაი ხანია და ასე რომ ზამთარში შეგვიძლია. საქართველოში? სულში, არის სულ არის. ისპანახი სულ არის. ისპანახის ფხავს სულ ჭამს. ძალიან მაგარია. ესე იგი, პირველ რიგში ქათამი, მეგობრებო, ფილე ამ შემთხვევაში შეგიძლიათ გამოიყენოთ ასევე ქათმის ფეხები, თუ გინდათ, ოღონდ ძვალი ამოვაცალოთ. ხო, მოგეხმარო. თავისუფლად შეგიძლიათ. იქა. ამას მომწონს. თითების დამატებით იქნება ახლა. ქათამი. კარგი რა, ისედაც კაი ხუმრობ როგორ. ნერვიულობ. არის ნერვიული, ყველაფერი კაი, თითიც გემრიელი. გაგვიკეთებ. აი ეს არის შაბლონი. საშუალო ზომა. შაბლონი, კი ბატონო. მართლა მიშველე, ხა კენდალის კიტრი არ დამემართოს. გახსოვთ კიტრს რა უხნა კენდალ ჯენერმა? ჰა? მე არ ვიცი. არ მოაზრმოთ. აი ამ ნაჭერს რა უყო შე? მოაშორე გადააგდოთ. მოაშორე გადააგდოთ. რაც არ მოხდა, აი დადეთ. ფისოებს გადაუგდოთ. ფისოებს გადაუგდოთ. შეგვიძლია ბულიონი გავაკეთოთ ამას. ეს დავტოვო ეს ზომა. ესეც შეგვიძლია გადააგდოთ, თუ არ მოგწონს. აი მოწონს. ხო, ოკეი. აი ხედავ, აი ეს არის პატარა ხრტილი, რომელსაც ვიღებ ხოლმე რა. ამას ვაჭრი ხოლმე. ასე კარგია. ეს ფისოებისთვის თუ შეიძლება პროდიუსერს. ესე იგი, სანამ ეს ამბავი გაკეთდება, ჩვენ შეგვიძლია დავამუშავოთ ხახვი მარტივად. სანამ ქათამს გვიჭრის ხალბატონი. არა, ფლატ კენდალი არ ყოფილა. ესე იგი, მე რამდენადაც ვიცი, შენ ასევე დაუბრუნდი ტელეეკრანებს ჩვენთან არხზე და მოგვიყევი. კი, მაგ მხრივ მეტნაკლებად პასიურად ვიყავი. ბავშვი, რაღაცა დედობა და უფრო სხვა მუღამები მქონდა ცხოვრებაში. და ახლა დავბრუნდი. ძალიან მიხარია, რომ მსახიობის ამპლუაში და როლში დავბრუნდი. ასევე მე ხო წამყვანი ვარ კიდევაც და
მილიონი ღონისძიება და რაღაც მოწაყვანილი ტელევიზიითაც, ისეც კორპორატიულებიც და այն მაგ მხრივაც ძალიან დავიწყე აქტიურობა. ხო და ეს სამსახიობო სფერო ძალიან ჩემია იმის მიუხედავად, რომ არ ვაქვს თეატრალური დამთავრებული და რაღაცა TVC-ზე იწყება ძალიან საყვარელი ისეთი სერიალი. ხო, ახალგაზრდული რაღაცა მსუბუქი ძალიან ფან. მარჯვენა სანაპირო ქვია სერიალს, არის ახალგაზრდებზე, რომლებიც თბილისში ცხოვრობენ, ზოგი არის დაოჯახებული, ზოგი დასაოჯახებელი, ზოგი საერთოდ არ აპირებს. და მოკლედ მათი ყოველდღიურობა, მეგობრობა და რაღაცა ისეთი სახალისო მომენტები რა. ნახე რა ამაზე დავჭერე. საოცრად. პროგრესირებს სამზარეულოში მეგობრებო. დიახ. პირველ რიგში მეგობრებო შევწვათ ქათამი. კი ბატონო. მოდი დავალაგებ რა. ცხელტაფაზე გვინდა. შეიძლება თუ ძალიან ჩავიდები შენს კომპეტენციაში. დიდი მადლობა. და ის როგორ კეთდება? როგორ კეთდება და ეს რბილად, ნაზად ვათავსებთ ქათმის მკერდის დანაწევრებულ ნაწილებს ტრაფაზე. აჰა. იცია, შანსი მომეცა რომ გავაკეთო. სახში ამას ვერ ვასწრებდა, მაგრამ გემრიელად გავაკეთო. ხო შეიძლება? თვითონ მაგარი კულინარია. სახში ვინგელოდება ხოლმე საჭმელი რო გავაკეთო. სახში მყავს ფანტასტიკური ძიძა ბავშვის და ისეთ კერძებს მიმზადებს, რომ მაგრად გამაზარმაცა სიმართლე გითხრა მაგანაც, რომ მეგულება ადამიანი, რომელიც რაღაც საოცრებებს ამზადებს. ვაი, მე ხელი დამეწოდი. რა უშავს გოგო, პირიქით დაუწიე ხა რომ ხელი არ დაგიწევ. აჰა. აი მე მგონი ეხლა ჩავაწყოთ ბარაკიანა ცოტა. ეხლა ქათმის სპონდე ეხლა შენაც დაალა ქათამ პატარავდება რა რო აკეთე რა. კი ბატონო. ამღარებში შეიძლება ჩავაწყო და მე დაპატარავდე და ახლა. აი გენაცვალე. ამ კერძის იდეა ის არის რომ აკეთებს ეს სკელ ქვილიან ნაღებიან ამ ქათმის ფულში წოდა ანუ ეს სკელის соуსი არის რა რომელიც არის ამ ორ კონკრეტულ ინგრედიენტზე დაფუძნებული. ძალიან მინდა სიმართლე გითხრა, მაგრამ არ შეიძლება. მაგრამ ნო იქიდან გამომდინარე რომ ამ ეტაპზე არ გამოგვივა, ჩვენ ვეცდებით რომ ეს соуსი შევასქელოთ სახამებლით, რომელიც იქაც მიდიოდა, მაგრამ ის არის სახამებლის соуს. სახამებლის ნიუანსი. ხო. არის ესეთი პრობლემა რომ სახამებელი თუ ბევრი მოგივიდა, მე აქვს აი ძალიან ეგეთი გემო რა, აი რაცნაირი. ცოტა მწარე არა არა ჟავა არა აი რაღაცა გეგონება соуსია მაგრამ ფუილი აქვს ბევრი რა ხო ცოტა სიმწარეში რო გადა სიმწარეში აი რაღაცნაირი აი სოდაში რო წყალი გავა არ ვიცი ვაფშე რა გემოა სპარტე რომელია წყლარტე არის ხო აი ეგეთი მაგრამ ქართულ გემოებს ქვია ზოგადად ეგეთი სახელები რომელიც აი როგორც ჟღერს ისეთი გემოა ზუსტად აი ზუსტად და მწარე არის წყლარტე არის ეს соуსი გემრიელი რო გამოვიდეს ჩვენ გვინდა კარგად შევწვათ ქათამი და დაიბრატოს ეს დაბრაწული რაღაცები ტაფაზე რაც დარჩება მოგცემს ამ ერთ-ერთ გემოს ფენას აჰა ანუ ერთ-ერთი გემო თამაში ერთ-ერთი გემო იქნება ხო მოთამაშე პრიკოლი ჩაიწერე ფრაზები ჩაიწერე ნუ რა ყველა წამყვანი კი არა ზოგი საერთოდ აკეთებს ქათამი როცა მიიღებს აი ესეთ ოქროსფერს ეს უნდა დავჭრა ხა? არა თუ ეს უნდა იყოს? ეს უნდა იყოს ეს არის ყველაზე გემრიელი ეს ნაცვლი რაც არის აი ეს არის მთელი ამბავი ამ მთელ ამბავში უნდა შევწვათ ხახვა ორიგინალში ეს კერძი ეს ქათამი არის ამოვლებული ფქვილში მეგობრებო და იწვევა ფქვილში და არის ამ ფქვილის და ნამწვავის მიქსი, მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში მარტო ქათმის ნაწილი არის და ამაში წავთ ხავს. რა დონეზე წავთ? ნუ აი ცოტა უნდა მოვიდეს რა. კარგად უნდა მოვიდეს, სხვა შეს არ გვინდა ეს ხახვის ჩაკბეჭა სოუსში. არა, ესე დარბილდეს კარგად, ანუ ძალიან მაღალ ცეცხლს მაინც. არა, ნელ ცეცხლზე? ნელ ცეცხლზე. მაგრამ ცხიმს ნუღა დავუმატებთ, აქვს საკმარისი ცხიმი. კი. ქათამთან რაც ჩაუშვით. და აუცილებლად უბრალოდ ეცადეთ რომ ეს ნაწილი რაც არის, ყველაფერი მოაშოროთ და გავურიოთ ხახს. ხახს, დიახაც. აი, ვისაც ხახვი არ უყვარს შენი აზრით, ის შეიძლება შეცვალოს. თუ თქვენ არ გიყვართ ხახვი, ფქვილი, ნაღები, ქათამი,
არის მილიონი სხვა კერძი, რომელიც შეგიძლიათ გააკეთოთ გარდა ქათამი ტოსკანურად და არა, ზოგადად გეუბნები. მაგალითად, ჩემი და ძალიან მოყვარული ამ ყველაფრის, უბრალოდ ხახვი თუ არის, იქ თუ ურევია, ჩათვალე რომ ანუ მისთვის არ არის ეს კერძი არ არსებობს. მე პირადად ხავს მალავ ხოლმე. ხო, ანუ უფრო სხვანაირი. იცი რას ვაკეთებ, აი მაგალითად რამე соуსში თუ უნდა დავმქონდეს ხახვი, შემიძლია ხახვი მოვხარშო. აჰა. და მარტო ის ტვენი დავამატო დავუშვათ იმ соуსში რა, ეგეთი დამალული ხახვები რა, იმიტომ რომ ძალიან ბევრს ხახვის ვიზუალი უფრო აწუხებს, ვიდრე შეიძლება ეგეც არის. რა გემო რა. და დიდად დაფიქრით მეგობრებო, ხახვის ვიზუალი უფრო გაწუხებს თუ ხახვის გემო. კი ბატონო. რა, ამაშივე დავამატოთ ცოტა როზმარინი. შე. ცოტა ორეგანო. ასე. კარგად. და თქვენ ნასვამ ღვინოს ჩავასხათ ერთი ჭიქა ალექსანდრა პაიჭაძის მოყუდებული ღვინო. ესე იგი ღვინის პრინციპი რა არის? ღვინოდან უნდა ამოვადუღოთ ალკოჰოლი, ანუ ჩვენ გვჭირდება მარტო ღვინის გემო და არა სხვა რაღაცები. და რამდენ ხანში ხდება ეგ ამოდუღება? უნდა წამოდუღდეს ცოტა რედუქცია ქვია რა, დაიშრობს. კი, დაიშრობს. ამას ურევთ და ამოდუღდეს, მაინც და მაინც. რედუქცია უნდა აორთქლებამდე. ეხლა სახამებელს რას ვუშვებით? ცოტა ავიღოთ, დაახლოებით ერთი ჩაის კოვზი, ან კოვს ნახევარი და დავუმატოთ ცოტა წყალი და კარგად მოურიოთ. რეალურად ეს соуსი უნდა შესქელებული იყო ფქვილის, სახამებლის და გადამაყოლა მოკლედ, აი ამ მენიუს შეცვლას გადამაყოლა. რა ვქნა გიყვებით მეგობრებო, რა ვქნა ახლა, გონია რომ ვიღაცებს ვაყველი, არავის არაფერს არ ვაყვებ. პირიქით საინტერესო. ესე იგი ეს соуსი უნდა შესქელებული იყო ნაღების და ნაღების ხარჯზე, მაგრამ რა ხან არ გამოგვდის, აქედან გამომდინარე ჩვენ შევასქელებთ მარტო სახამებლით და სახამებლით რომ შევასქელოთ, სახამებელი ჯერ უნდა გავხსნათ წყალში, იმისთვის რომ ეს ბურთები არ გაიჩინოს რაღაც პატარა. და შემდეგ უნდა ნელ-ნელა მომატოთ соус და როცა დავაყენებთ იმ სისქერე რომელზეც გვინდა, მაგრამ შეგვიძლია აღარ დავამატოთ. ეს თემა. შვენიერია. ესე იგი აქვე დავამატოთ ნიორი, ჩავჭყლიტოთ შიგნით. გავხსნათ ამ თელ ამბავში. იქიდან გამომდინარე რომ მე ვიყენებ შრალ როზმარინს. გვინდა რომ ცოტა მიიღოს სითხე. აქედან გამომდინარე დაბალ ცეცხლზე ჯობია ამის რედუქცია და თან ამ სითხესაც წამოიღებს თვითონ როზმარინი და იმედი მაქვს რომ არ შექმნება ის თან გამოყოფს ჯოხივით. ხო, მაგრამ ჯობია თუ გაქვთ საშუალება და თუ იპოვით სადმე, არის იყიდება როზმარინი, ხო? კი, ფრეშ როზმარინი ბევრად უფრო უხდება ზოგადად ამ კერძს. ნედლიანი, ხო? ნედლი. დიახ. ნახე დაიკლო სადღაც ნახევარი თავის სითხისა. კი. ბატონო. აქ შეგვიძლია დავამატოთ ნელ-ნელა ჩვენი სახამებლის მიქსი, ოღონდ დავამატეთ თითო სუფრის კოვზი დავუშვათ და მოურიეთ და ცადეთ ნახეთ როგორ შეასქელებს ეს მიქსი. თან უნდა ვურიოთ, ხო? თან ვურიოთ აუცილებლად კი ბატონო. არ ყოფილა რთული კულინარია. საერთოდ ზოგადად. და აქ უკვე დავამატოთ ნახევარი სუფრის კოვზი პაპრიკა. პაპრიკაც დავამატოთ ხოლმე დაბალ ცეცხლზე. იმიტომ რომ ძალიან მარტივად იწვება, რომ არ მოუმატოთ ცეცხლს არავითარ შემთხვევაში. დავუმატოთ კიდე წყალი. წყალი მიეცით იმდენი რომ აი რაღაცა აი соуზი რო არის ქართული, აი დაახლოებით ეგეთ მდგომარეობამდე მიიყვანოთ რა. ხორცები ამოჭმული соуზი რო არის, ხო? მარტო წვენი რო დარჩა, აი რა. გავსინჯავ. ჯერ არ გასინჯე, მეც პირველად ვაკეთებ და არ ვარ საკუთარ თავში დარწმუნებული. დავუმატოთ მარილე. ამაშივე დავუმატოთ კიდე ცოტა ორეგანო დამატდა. ერთ ხარეთით აკას ჩავაგდებ. ისეთ გავჭრით. ეს არ დამიტოვო. ოჰო, ეგა. და დავუმატოთ საოცარ სიმჟავეს გემრიელ. სიმჟავეს და სიტკბოსაც მიცემს. ამას შაქარიც აქვს. სიმჟავეობას. და ეს არის სანდრაი პამიდორი, მეგობრებო, მზეზე გამოხმარ პამიდორი. ნუ თავის გემოსაც მეცემს და ალბათ ვფიქრობ ეს ის ინგრედიენტია, რომლის გემოზეც უნდა წაიყვანოთ ეს კერძი თუ ნაღებს და რაღაცებს არ იყენებთ. ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ინგრედიენტია სამზარეულოში. ეს შენ დაამატე, შენ მოამზადე თუ ესე შეიჭიდე? არა, ეს ესე იყიდება მაღაზიაში ჩვეულებრივად.
შეგიძლიათ თქვენ თვითონ ზაფხულში დაალაგოთ პირსახოთზე, გააწყოთ პომიდორი. კი, ჩერი გაახმება მზეზე. მერე ზეთში ჩაალაგოთ, ნიორი რაღაცები დავუმატოთ. კარგი. კაი. ამას კიდე ცოტა ძიძას უნდა უთხრა. შენ twin-თონ კენი სახში რამე. იზამს. ეს მოგავე. ცოტა წყალი დავუმატოთ კიდე. და ვილოცოთ, რომ გემოზე დაჯდეს. აბა, შეფ. შეიძლება? ცოტა ხანში. გასინჯა რაგლე. სიცხარეს მიცვენდი კიდე. ხო რაღაცა. არა. როგორია? აი რაღაცა რას მიცემდი, იცი? გასმიცემ, კარგს ნამდვილად. ხო, რაღაცა რძის პროდუქტის თხემი აკლია ნამდვილად. დიახ. მაგრამ რახან ჩვენ აი ამ მიმართულებით წავედით, მაგნაწილში უნაკლოა. კაი, უნაკლო არის, მაგრამ მე მგონია რომ ცოტა კიდე პაპრიკას აიტანს. აიტანს, იგეთახავენ. მაინც. სწორი ხარ. მგონია რომ ცოტა. მართლა სწორი ხარ. კაი, მე მგონია რომ მაშინ პაპრიკაში წავიდე. აბა ვნახოთ ახლა. თუ არ გვაქვს ეს ნაღები და რამე, ამას მე მგონია ძალიან მოხდებოდა ანისის ვარსკვლავის ჩამატება. ესეთი არის. ეხლა ამ ანის ვარსკვლავს დავამატებთ. ჩავაბრუნოთ უკან ჩვენი ქათამი. აჰა. და კიდე ცოტა წყალი დავამატეთ და ამაში ჩავხარშოთ ჩვენი მთელი ამბავი. ბოლო შტრიხი ამ ყველაფერს ავიღოთ ისპანახი. მოვხიოთ სახლურად. ეს ჯოხები მოვაშოროთ, მე არ მიყვარს. ხო, მეც არ მიყვარს ჯოხები. არავის არ უყვარს ჯოხები, ვის უყვარს ჯოხები. და პირდაპირ ან შუაზე შეგიძლიათ გახიოთ. ესე. და ჩააყარეთ აქ. ცოტა სიმსუბუქე მედია გამოგვივა ამით. და ამაშივე, ამ соуსშივე ეს ისპანახი ჩარბილდეს. ჩარბილდება, კიდე შეგვიძლია დავუმატოთ. არ მოვაკლოთ. თუ გაქვთ ბეიბი სპინეჩი, ეგეც ძალიან ხდება. ბეიბი არის ანუ ახალი პატარა გაზრდილი. ნორჩი. ეგ არის სიტყვა? ნორჩი კი. ნორჩი ისპანახი თუ გაქვთ. გამოგვივიდა რაღაცა იტალიური ჩახოხბილივით რა. საინტერესო ტიპი. ფერები მომწონს ზოგადად. გემოზეც რაც გავსინჯე. პალიტრა, ჯანსაღი და გემრიელი, ყველაფერი ჯანსაღი. და გამორთეთ, აი 2 წუთში მზად არის ისპანახი და შეგვიძლია დავასერვიროთ კერძი, რა დავიდეთ სერვირებაზე. მოვწიოთ და შეგვიძლია ესეც. მართლა იტალიური ჩახოხბილის ეფექტი აქვს ჩემთვის ამას ნაღების და ყველაფრის გარეშე. მე მგონია რომ მაინც საინტერესოა. მე მეტი აღამი. ალექსანდრა პაიჭაძე ჭამს ცოტას. ძალზე. ვიცოდეთ ძალზეთ. ვიზუალურად ისეთი არა, რომ არც არაფერი აღარ არაკლია ჩემი აზრით. არაკლია არაფერი, ხო? აბა არომატი. იცი რა, ხო გქონდა შიში რომ ქართულ соуს არ დაემსგავსასა და არ გავს. ერთი წამითაც არ. არა, ვერ დაემსგავსა ორეგანოდან, არა, ვერ დაემსგავსა, მაგრამ რაღაცა ეს აქცენტი აქვს ვიზუალურად ცოტა ინტერესი აქვს. მეგობრებო, ეს არის ჩვენი კერძი და ახლა დავაგემოთ. ნახო. ლაც ვაკურთხევით, მოდი გადმოგიებ. დავარქვათ შენი ნახევავი. ვიზუალურად მომწონს, არომატი მომწონს. გემო თავარი. ნუ, ვისაც უყვარს ეს წითელი соуსები, მე მგონია ძალიან მოეწონებათ ეს კერძი რა, პომიდორი ვისაც უყვარს. აი ხო რაღაცა მოჩახოხბილო ტიპები, ცოტა მძიმე. არა, მძიმე საერთოდ არ არის, არაფერი აქ მძიმე არ არის. ნუ, აი ნაგებთან შედარებით, პომიდორის ცარიელი პომიდორის соуსი უფრო მძიმეა. მე მგონი არ უნდა იყოს ურიგო. ჯოგა. ძალიან კარგია, როგორი რბილია. ქათამი. ზოგადად გემოს პროფილი მომწონს შენას. ძალიან გემრიელია, შემიძლია ბოლომდე მივირთვა მართლა. სხვა კერძია, აბსოლუტურად. მე ამით დაგემშვიდობებით, ეს არის მაგალითი იმისა, თუ როგორ შეგიძლიათ რაღაც კერძი გადააკეთოთ სხვა კერძად, უცებ და ცადეთ სახში, ცადეთ ნაღებითაც, ცადეთ ფქვილით.
და მოგწერეთ თქვენი შთაბეჭდილებები. გამოწერეთ Facebook-ზე, Instagram-ზე, YouTube-ზე. გელოდებით შემდეგ პარასკევს ნახვამდის. Piu.